Sagamchidobisam, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და ბუნებრივად განაცხადეთ გადაცემას ვუთმობთ აგრარული უნივერსიტეტის გარშემო ატეხილ ხმაურს სასწავლებელს, რომელსაც დილის 6 საათზე ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებით გაუქმდა ავტორიზაცია. ჩვენი სტუმრები სტუდიაში გახლავთ აგრარული უნივერსიტეტის რექტორი ლაშა გოცირიძე, თავისუფალი უნივერსიტეტის კანცლერი ვახტანგ ლეჟავა, ჩვენ რამდენიმე წუთში ჩაგვერთვება ზურაბ ლობჟანიძე, აგრარული უნივერსიტეტის ყოფილი პროფესორი და ლაშა ჩხარტიშვილი, საინიციატივო ჯგუფის წევრი და უფლებადამცველი. ზურაბ ლობჟანიძე, რომელიც სხვა პროფესორ მასწავლებელთან ერთად აცხადებს, რომ ის მოსამართლოდ გაათავისუფლეს უნივერსიტეტიდან და სწორედ ამ პროფესორ მასწავლებლების საჩივრის საფუძველზე დაიწყო 3 იანვარს აგრარულ უნივერსიტეტში შემოწმება. აქვე შეგახსენეთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე აგრარულ უნივერსიტეტის კახა ბენდუკიძე, გვექნება პირდაპირ ჩართვა უნივერსიტეტიდან და აქვე მინდა ისიც გითხრათ, რომ ძალიან დიდი სურვილი იყო ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა მიიღო განათლების მინისტრს ბატონ გიორგი მარგველაშვილს ან ამ უწყების რომელიმე წარმომადგენელს, რომ ყოლოდა ეს მხარეც, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ თანხმობას ვერ მივახწია და მათ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობაზე უარი თქვეს. მას ასე მივესალმები ჩვენ სტუმრებს საღამოშთობისა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო ლაშა, თქვენ და როგორც რექტორისგან დავიწყებ, დღეს კახი ყურაშვილმა ავტორიზაციის საბჭოს თავმჯდომარემ ბრიფინგის დროს განაცხადა, რომ ავტორიზაციის დასაბრუნებლად არსებობს ორი გზა: უნივერსიტეტმა გამოასწოროს ხარვეზები და ასე აღადგინოს ავტორიზაცია და მეორე სასამართლოს გზა. უნივერსიტეტებმა თავად უნდა აირჩიოს, რომელი გზა უნდა. რა გზას აირჩიოს, თუ გაქვთ უკვე გადაწყვეტილი, იმიტომ რომ გაკეთდა განცხადებები, თითქოს თქვენი მხრიდან, რომ შესაძლოა სასამართლოს შეიტანოთ სარჩელი. კი, მე თავიდანვე ვთქვი, რომ უნივერსიტეტი გამოიყენებს სამართლებრივ ყველა გზას და ყველა პროცედურას იმისათვის, რომ დავამტკიცოთ, რომ ჩვენთვის ავტორიზაციის ჩამორთმევა არ იყო სამართლიანი და ის ყველანაირ საფუძველს იყო მოკლებული. და გუშინ საბჭოს გადაწყვეტილების გახმაურებისას საბჭოს თავმჯდომარემ არანაირი მსგავსი განცხადება არ გააკეთა. ფაქტობრივად ეს იყო სასახად მიღებული გადაწყვეტილება, რომ ავტორიზაცია უნივერსიტეტს შეუწყდა. მაგრამ დღეს ჩვენ მოვისვეთ ოდნავ განსხვავებული ინტერპრეტაციით. სპეციალური დათქმით ისე თქვა, რომ ჯერ მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ უნივერსიტეტი მას შემდეგ რაც აღმოიფხვრება ხარვეზები, უნივერსიტეტს უფლება აქვს, რომ მოითხოვს და აღიდგინოს ავტორიზაცია და მე შემდგომში 8 საათზე ბრიფინგი, 8 საათზე ბრიფინგი იყო ტახურაშვილის. ეს საკმაოდ საინტერესო მოლოდნელობა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ როდესაც არჩევს ხდებოდა ხმის მიცემა, ვთქვათ, ავტორიზაციის გაქონება, იქ იყო თქვენ წარმომადგენლებს და თქვენ იქ ვიყავით ამავე დროს სანამ საბჭო გავიდოდა გადაწყვეტილების მისაღებად, მე საბჭოს შევთავაზე სპეციალურად განცხადების ტექსტი მე გავორცელე სოციალური ქსელებით, რომ მას შევთავაზე, რომ შეიძლება არსებობდეს ის ტექნიკური უზუსტობები თუ მცირე შენიშვნები, რომელსაც არ აქვს არსებითი გავლენა ავტორიზაციის საკითხზე, მაგრამ დღესდღეობით არსებობს. ამიტომ მე მათ შევთავაზე გამოიყენებინათ ის დისკრეცია, რაც მათ კანონით აქვთ მინიჭებული, მოეცათ ამ ხარვეზების აღმოქმისათვის გონივრული ვადა, რათა ჩვენ მერე შემდგომში ცენტრის თანამშრომლებთან ერთად ეს ყველა ხარვეზი აღმოგვეფხვრა. სამწუხაროდ გადაწყვეტილება რომ გამოცხადა მსგავსი ვადის შესახებ გაჟღერებული ალტერნატივა არ დამდგარა საერთოდ რა ამ ვადებზე მინდა ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ თან საინტერესო ის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს განცხადება მე გავაკეთე, რომ ჩვენ მზადა ვართ, რომ ჩვენ მოვითხოვეთ ეს ვადა, ჩვენ მზადა ვართ ამ ხარვეზების ისიც ყურადღება უნდა გავამახლოთ, ესა მხოლოდ ტექნიკური უზუსტობები, რომელსაც არანაირი კავშირი არა განათლების ხარისთან. ეს განცხადება არსებობს დოკუმენტალურად, ბატონო ლაშა, რაც თქვენ შეთავაზეთ. ეს განცხადება დაფიქსირებულია ვიდეო ჩანაწერზე, ეს განცხადება სოციალური ქსელებით არის და ნუ ვიდეო ჩანაწერის მოგება აბსოლუტურად თავისუფლად შეიძლება და ამას გავზიარებთ. და მიუხედავად ამისა, სამწუხაროდ განათლების მინისტრმა განაცხადა, რომ ჩვენ არ გსურს, არ გვინდა ხარვეზების აღმოფხვრა, ესეთი ბრალდება იყო, რაც შემიძლია აბსოლუტურად არ შეესაბამება სინამდვილეს. პირიქითაც მე საბჭოს მოუწოდე, რომ ჩვენ მზადა ვართ და ეხლაც მზადა ვართ და სინამდვილეში უკვე დაწყებული არის, ჩვენი ჯგუფი უკვე მუშაობს იმ უზუსტობების აღმოფხვრაზე, ნუ იმ ყველა ის დეტალი, რაც გასაკეთებელი. ამ ვადებთან დაკავშირებით მინდა მაინც დავაზუსტოთ, ნახტანგოდი თქვენ შეგეკითხებით. თქვენ ამბობთ, რომ შესთავაზეთ მსგავსი რამ, რომ გამოგესწორებინათ ეს ხარვეზები. დღეს ჩვენ მოვისმენთ იგივე განათლების მინისტრის მხრიდან, რომელმაც განაცხადა, რომ 28 იანვრიდან ეს ვადა მიცემული ქონდა უნივერსიტეტს და ფაქტურად 12 მარტამდე ეს იყო საკმარისი პერიოდი ხარვეზების გამოსასწორებლად და როგორც გიორგი მარგველაშვილი ამბობდა, ნაწილი გამოსწორდა და ნაწილი არა. თქვენ მოითხოვეთ რამე დამატებითი ვადა რეალურად თუ რომელ ვადებზეა საუბარი, ანუ მეორე მხარე ლაშამ უკვე ბრძანა. მე მგონი მინისტრს აწოდებენ არაზუსტ ინფორმაციას და ამით
ისიც შეყავთ შეცდომაში და საზოგადოება ჩედის შემდეგ ministris განცხადებით შეცდომაში ჯერ განცხადებული იქნა ministris მიერ რომ მათ საჩივარზე რეაგირების საშუალება უფლება ჰქონდათ ვალდებულება ჰქონდათ უბრალოდ მე დაძუსტა რომ ეს იყო უფლება და არა ვალდებულება შემდეგ განცხადება იყო რომ აგრარული უნივერსიტეტ შეუჩერდა ავტორიზაცია და არ გაუქმნა მე ეს დაძუსტა შემდეგ მას მიაწოდეს როგორც ჩანს ინფორმაცია რომ ჩვენ ერთვიანი ვადა მოგცეს თუმცა ეს ერთვიანი ვადა იყო ადმინისტრაციული წარმოების ვადა რომელიც ჩვეულებრივია და არავით არის ასე ვთქვათ განსაკუთრებული შეღავათი ამ შემთხვევაში უნივერსიტეტის არ გაკეთებულა ეს არ იყო ხარვეზების აღმოფხვის ვადა ამის ხაზის გასხმა უცლებელია და აბარისი ვადა იყო ეს არის ადმინისტრაციული წარმოების ვადა ანუ საბჭოს აქ პრაქტიკა ესეთი რომ შესაძაც ხარვეზები არის არა არსებითი გადაწყვეტილების გამოტანისას ის პირდაპირ აცხადებს რომ ხარეს ეუბნება რომ თქვენ გაქვს ერთკვირიანი ორკვირიანი ვადა იმისაც რომ ეს ხარვეზები აღმოფხვრათ სამწუხაროდ ესეთი და პროცესში არ წლება ავტორიზაცია აკეთებდებიან ამბადეს კარგი იუს ამასთან კიდე დავაზუსტებ რაც ლაშან ხო კიდე ვქონდა საბჭოს დისკრეცია რომ მოეცა მინიმუმ 15 დღიანი ვადა რაც საბჭომ არ გამოიყენა და რატომღაც გადაწყვიტა რომ ასე ცალსახა გადაწყვეტილება მიიღო ან კი ან არა ამის შემდეგ თქვენი შემდგომლებს თქვათ ამ არა ჩვენ ახლა უბრალოდ განცხადება იქნა რომ ჩვენ ავტორიზაციაზე ასე ვთქვათ შეტანის უფლება გვექნება რაც ახლა კანონით მოინჭებული უფლება ეს არ არის განსაკუთრებული უფლება თუმცა უნდა აღვნიშნო რომ ავტორიზაციისთვის შემდეგ პროცედურა შეიძლება დაჭირდეს 3 თვე შემდეგ ასე ვთქვათ შეიძლება აღმოჩნდეს ისე რომ ახალი თაობის სტუდენტები აგრარულმა უნივერსიტეტმა ვერ მიიღოს. ხო, და რომ დაუყოვნებლივ მოხდება ამის განხილვა და პლუს 4 თვე პრაქტიკისათვის ივნისამდე. აქამდე ეს არ შევა ძალაში. აქამდე კანონით მინიჭებული ყველა დისკრეცია გამოყენებული იქნა აგრარული უნივერსიტეტის საწინააღმდეგოდ. მე მინდა მჯეროდეს რომ ამის შემდეგ კანონით მინიჭებული დისკრეციები იქნება გამოყენებული სტუდენტების სასარგებლოდ. და არ დაჭირდება თქვა ჩვენ რო გადავწყვეტ და თუ გადავწყვეტ ავტორიზაციაზე შეტანას, ამას კიდევ 3 თვე განხილვა. კარგი, კიდევ მაინტერესებს აქვე მკითხოთ, ეს გადაწყვეტილება იყო თუ არა კანონიერი? ერთია რომ გასაგებია რომ თვლით რომ თქვა აგრარული უნივერსიტეტის სასარგებლოდ ნაკლები გაწყვეტილება იქნა მიღებული, მაგრამ უსამართლოა თუ კანონიერი? ეს სხვა ამბავი მინდა თქვა განმარტოთ, იმიტომ რომ კონკრეტულ დარღვევებზეა საუბარი, რომელსაც ახლა მინდა გავყვა დეტალებს, მაგრამ ზოგს თქვა უმნიშვნელო უწოდა თავად კახაბენდუქიძემ სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარემ, თუმცა იქ უფრო სერიოზული თქვა დარღვევებზე გაკეთდა განცხადებები ministris ხრიდან. პირველ რიგში როგორც ასე თქვა ანუ პრეტენზია კანონიერებაზეა თუ სამართლიანობაზე ეს მინდა კითხოთ. კანონიერება მგონია რომ სამართლიანობასთან უნდა იყოს კავშირში. კანონის ყველა დისკრეცია ამ შემთხვევაში იყო გამოყენებული აგრარული უნივერსიტეტის წინააღმდეგ. ის რაც ნათქვამი თქვა იქნა ეთერში რომ ეს მხოლოდ კანონის მოთხოვნებია, ეს ასე არ არის. კანონი აძლევს დისკრეციას, როგორც მონიტორინგის ჯგუფს, ისე საბჭოს, შეფასებები გააკეთოს ხარვეზებთან მიმართ. ჩვენ ფიქრობთ, რომ ის ხარვეზები, რომლებიც დაფიქსირდა, ზოგს ვეთანხმებით, ზოგს არა, მაგრამ ამ თემას დავანებო თავი, არც ერთი არ იყო ისეთი, რომელიც საფრთხეს უქმნიდა სტუდენტების განათლების ხარისხს. აი ამ თემაზე მიდი სწორედ. მაგრამ საბჭომ ჩათვალა ისინი არსებითად და ამ შემთხვევაში ჩვენ კანონის სიმკაცრეს ვერ დავაბრალებთ. მინისტრი ამბობს, რომ მე არ დამეწერია კანონიო, მას არ დაუწერია სწორია, მაგრამ მან და უბრალოდ განათლების განვითარების ცენტრმა, ხარისხის განვითარების ცენტრმა ყველაზე ბოროტად გამოიყენა იმ კანონის დისკრეციები, რომელიც მათ ქონდა. ანუ შესაძლებელი იყო უფრო მსუბუქი ყოფილიყო გაწყვეტილება. შესაძლებელი მგონია, რომ სამართლიანი იქნებოდა, საერთოდ წარმოება დახურულიყო და ასე ვთქვათ, დასკვნა ყოფილიყო, რომ ამ ხარვეზებს არ აქვს არსებითი გავლენა განათლების ხარისხზე. ეს იქნებოდა სამართლიანი გადაწყვეტილება და
ასე ვთქვათ, სამართლებრივით. გასაგებია. ეხლა მინდა კონკრეტულ დარღვევებს გავყვედა. თქვენ საუბრობთ, ვთქვათ, უნივერსიტეტის წარმომადგენლები უფრო მეტად უნიშნელო დარღვევებზე, რომელიც ზოგი მისაღებია, ზოგი არა, თქვენ ახსენეთ, მაგრამ დღეს განათლების მინისტრი საუბრობდა ასევე სტუდენტების უფლების შელახვა ხდებოდა, ო, მან განაცხადა და გარიცხვის ბერკეტი ჰქონდა უკანონო შემუშავებელი უნივერსიტეტს. სწავლის საფასურის გადაუხდელობის გამო ხდებოდა სტუდენტების გარიცხვა. და ასეთი 600-ზე მეტი სტუდენტია, როგორც მან განაცხადა. Თუ არსებობდა ასეთი მექანიზმი რეალურად? ესეც არის ალბათ ერთ-ერთი ის ფაქტი, რომ როდესაც მინისტრი შეიყვანეს შეცდომაში და მან საზოგადოებას არასწორი ინფორმაცია მიაწოდა. ანუ ეს ასე არ ხდებოდა, და ესეთი პუნქტი არსებობს? არსეთი სტუდენტი. შეგანწესში თუ არის. არსეთი სტუდენტი, რომელიც გაირიცხა უნივერსიტეტიდან, ანუ რომელსაც შეუწყო სტატუსი, არ გარიცხულა ფინანსური დავალებების გამო. ყველა ამ სტუდენტის გარიცხვა მოხდა აკადემიური ჩამორჩენილობის გამო. ანუ ეს არის ის კატეგორია სტუდენტები, რომელსაც ერთ სემესტრში, ორ სემესტრში 5 ან მეტი საგანი სლენგი რო გამოიყენოთ, სტუდენტური შეეტენათ. ჩარჩოთ. ანუ ეს არის ის სტუდენტები. ანუ ეს ინფორმაციებიც არის, რომ საერთოდ ესეთი წესი არსებობს, შესაძლოა არ დაირიცხა სხვა მიზეზის გამო. შეიძლება იყოს გარკვეული უზუსტობები, კიდევ ერთხელ ვიზახი, მაგრამ საუბარი იმაზე, რომ რომელიმე სტუდენტი გარიცხული არის ფინანსური დავალების გამო, ესეთი ფაქტი ჩემთვის უცნობია და ესეთი ფაქტი რომ ყოფილიყო თუნდაც ერთი ცნობილი ამ შესახებ საბჭოს თომაზე იქნებოდა კამათი და თუნდაც გვარი და ეს და ამას ბატონო შემდეგ საინტერესო გახდა ეხლა არსებობდა თუ არის ესეთი წესი რომელზეც მინისტრის თქმით ეს კანონზე წინააღმდეგებოდა კონკრეტული მუხლები მოიყვანა მან ამ შემთხვევაში არსებობს არ გამოყენებული მაგრამ ამ შემთხვევაში არსებობს ზოგადად ადმინისტრაციული ნორმები რაც ნიშნავს იმას რომ თუ კი კანონქმედებარე რომელიმე კანონქმედებარე აქტი ეწინააღმდეგება ზემდგომ იერარქით მაღალ მდგომ კანონს, ის კანონის მუხლი, ის მუხლი ავტომატურად ნიშნავს ბათილია. ხო, ანუ თუ კი ამ წესში იყო რაიმე ესეთი ხარვეზი, რომელიც ეწინააღმდეგება მინისტრის ბრძანებას, ეს ხარვეზიანი მუხლი რომს გვეწეროს, ეს ნიშნავს ბათილია. მე რომ მაგასაც და ეს აღიქვა დარღვევად, ავტომატიზაციის საბჭოს თქვენ მოგიწოდეთ რომ შეიცვალოს ეს პუნქტი ეგ ინდუსტრიამ. კი ბატონო, თუ ეს არის უზუსტობა, რა თქმა უნდა, ეს გამოსწორდება და შეიძლება უკვე ამ დროს შეიძლება ამ დროისაც უკვე გამოსწორებულიცა ახლა. ამ ბოლო ინფორმაციას რა, მაგრამ სწორედ ამაშია რომ აქ არის განათლების ხარისხზე საუბარი და არა სამართლებრივ შეფასებაზე დოკუმენტების იურისტების მხრიდან. ამ შემთხვევაშიც კი თუ კი სტუდენტები არ გარიცხულან ფინანსური დავალიანების გამო, ესე იგი ამას განათლების ხარისხზე არ მოუხდენია გავლენა. ეს იყო საბჭოს შეფასების საგანი და არა ის რამდენად ესე იგი შეესაბამება მარეგულირებელი დოკუმენტები ერთმანეთს. თუ არ შეესაბამება, ეს ხარვეზი გამოსწორებადია, მას შეუქცევადია. კარგით. შედეგები არ გამოუწევია და არ არსებობს სტუდენტები, რომლებიც ამას დაობენ. გასაგებია. აზარალებული მხარე არ არსებობს. გასაგები აქვე მინდა აი ვიდრევს ჩვენ სტუმრებს ჩავთავთ და მე რამ სტუდენტებსაც გითხავთ აი კონკრეტულ დარღვევებზეც მოკლედ გამცეთ პასუხი რაზეც კახი ყურაშვილმა საუბრამ თქვენ საუბრობთ განათლების ხარისხთან დაბლობა თუმცა იყო ნათქვამ რომ ბაკალავრის დიპლომი წესის დაცვის გარეშე იყო გაცემული ერთ-ერთი ესეთი დარღვევა დასახელდა ეს საკმაოდ აი საინტერესო თემა არის პროფესორმა სწავლებულთან დაკავშირებითაც და ეს ერთი არ ზუსტდება რომ ეს ორ სტუდენტზეა საერთოდ საუბარი კი ბაკალავრის შეიძლება იყოს 100-ობით, შეიძლება 1000-ობით. ეს არის ორ კონკრეტულ შემთხვევაში, რომელსაც ვუყურებთ. ფაქტობრივად ის მდგომარეობა, რომელიც აი იგივე ტექნიკური საკითხის ხასიათია და რომელსაც არანარი კავშირი არ აქვს კვალიფიკაციის მინიჭებასთან, ეს გაჟღერდა რაღაც გაბუქებულ ტონში. მაგრამ ეს სიამბლეში რა ხდება? ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ერთ-ერთი უმსხვილესი უნივერსიტეტი ტექსას ენდემი, რომელსაც აქვს საერთაშორისო პროგრამა ამერიკა-კავკასიაში, მათი ფილიალი წარმოადგენობა არის ევრევანში, სომხეთში. ჩვენ მათთან გვაქვს საერთაშორისო ხელშეკრულება უნივერსიტეტს და ამ ხელშეკრულების საფუძველზე პერიოდულად ვაგზავნის სტუდენტებს, რათა 2 წლის განმავლობაში ისწავლონ. ანუ ეს არის ჩვენი სტუდენტები, ჩვენივე გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე მიდიან, ხებულობენ განათლებას, მოდიან და მერე აგრძელებენ უნივერსიტეტში სწავლას და იღებენ დიპლომს. ხარვეზი ტექნიკური ხარვეზი ფორმალად იყო, ამაში დავეთახმეთ ჩვენ საბჭოს. ეს გამოიყენებოდა იმაში, რომ ის დიპლომი, ის ცოდნა, რაც სტუდენტებმა ჩამოიტანეს, ჩვენ უნდა გადაგვემოწმებინა განათლების სამინისტროში, მათგან მიგვიღო დადასტურება და მე ამის მერე გაგვეცა დიპლომი. ეს ხარვეზი როგორც კი მივიღეთ, ჩვენ კი ბატონო, დაგვიანებით, მაგრამ მე გადავამოწმეთ განათლების სამინისტროდან მივიღეთ თანხმობა, ანუ ფაქტობრივად შედეგი არ შეიცვალა. მაგრამ ბათილი არ არის. ანუ რაღაც დარღვევა იყო, უბრალოდ არსებითი დარღვევა. მაგრამ ეს უფრო პროცედურული. მაგრამ მიუხედავად იმისა, ფაქტობრივი შედეგი არ შეიცვალა, ანუ სტუდენტს
dădgina ro, e cuțitul de diplomi, or studenți de saubari, e diplomi, mat, anu, canonierat, absolut canonierat act, magra miuheda odamisa, am tehnicuri uzustobis, iseti articulația muhtaro, titkos universitet, ma ceai din ragat, catastroful, ragat, sașinele, canon, da. Canonul Dargo. Dar nu ești care e Dargo, biri zgamot, tu ca Rag, anu gangzoba de ședegi amas, canatlebis haris, iar acus. Ca să gebe, mă duc să-mi spun ce leva vivața, da, e sa jos, proceduri s-ar da trustus. Mă gram, ara izbau și obi romlevis dres sau loben. Cargit, eha, mindar rom, vise, ca și leva, ce-a gorton, ce-a nicat de ce-mi schamă, na celebem, tot când s-au brot, ce-i dar gobze, tu m-ca, ihom, s-au bariază, academiul personalis dar gobze, moțoli, profesori, bi, arian, universitate, ce-i cu atit cu ca figurașul ismir, academiul personalis, ce-i concurs, stresi, tu n-a htebodes. Am azi, mindar, mere rom, ce-a gegit, hot, tu m-ca, mai n-am de mindar, stori din profesor Mastalovel, mivce, sa și leva, dar romad genel, sura, blubjente, ce-a gorton, spirit, apiretel și stori, am adamia nebisa, ce-i s-a putut să dai, tot, cuentan. Și mulțumesc, da, mese da mene, bicule, am mati gata, am la universitate, am mohta usamartlot. S-a cam și dobisa, mă găsam, am mitbat, nu zurab, zurab, lobjenze, da, lașe, ce-ar fi și ulei, ce-ar fi stumbre, vidi, imad, lobar, mi-a găsit, mă nați, leu, baz, bat, nu zurab, da, uite, cu engan, radgan, soret, cu engan, sa civari, gahta, erte, ti mizezi, izgam, zdai, tu, și mulțumesc, da, dres autorizații, sa ce mi-i roz, gada, tu, ti leba. Cu engan, sa civari, mi-i uite, tu, autorizații, da, acreditații, standarde, mi-i irgova, universitate, cu ca ce-a încet, grupa, mi-i marta, gana, klebi, sa ministros. Concretul ad radar goibze sau brobdit cu un mașin. Concretul ad am, dar goibze terdit razet autorizații sau ce-mi uite, știu, chidev schua și nici nu e bicondat. Da, adidim ad lova, și cât pentru tuis, mulțumesc tuis. Mă să ne gel pirulat minda comentarii gala că to patoni rectoris la jegoțezis ține adres canțha de pe zerom. Ori sam profesor Sheuzlia, nebismir drus dateros, nebismir universitetze saciuari, tam is sahuzoze, gantlevis sa ministro, araris valdebuli, da upleva musili, gana horcielos, monitoringi, amatum universitetis. Es gantlevis saciuari, čvengan, sainciatova džgupidan, ševita, spadašva sa ministro epsi, am saciuars, hel sacerda, ora sande, cantavi suplebului profesor Mastaloveli, Romelta scundat analogiului problemei, rațpirea dat mea, anu, universitetii dan, ce am tulit, rom, ucanonot, vei avea cantavi suplebului, datorită să ați am regim și vart, rametul, ce am universitetii dan, ca formebului, conda, șecruleba, orieta, să ametiți list, hotmet, septembrie. Ahalma managementul Mosulma Universității, Gana Horciela, Egrețo de Boli, Rogorț S. Pironeve, Biedzahmen, concursi, Tumsa Esico, Ertis Alexio Cursis Mosmena, Șezavam și Comisii Sinașe, Cven Titeul, Cven Gani, Arvan Bobi Tamaze Wars, Hvela Tanam Șomeli, absolutul Radkavida, Rametu Darțmun Nebuleipo, Tavis Șezazele Blubepsi, Rom problema arșeat nevoda universității Tarcina Standaga și Revit, Tunța, acve Mindaunișnorom, Aripo Gatsha de Boli, Rom Mesico, Imisatis, Rom, pedagogii personaliști Cerce Ulipo. Ubralot Surda Hal Management, Darcmune Bulipo, pedagogii personaliști Cesar Zlebnovevši. Tunța Drem de Titkmizorice Liagasuli, Caladonino, ta Drez Aravis Arcet, profesor Stadhovel Samsahovidan, Aruna Hausi Sutski Sebi, Sadat Skaketta, am profesor Masaeblebis, șefa Sedebi Comisiei Smier. Da, tu Rakulevik, Namat Mier Dacerili, Dris Sapuzoze, Cezlo, Universitetis Hemzvanovas, Miego Zomebi, Samsahovidan, Daethova, Ezatuist, Anam Shomeli. Ratkma, unde am ieșit, am dugat, Rodesat ce în acum ce în tavi, și să vă misa timp si așirom, sam sa hordan gantavi suplebuli, ne profesor Mastaloveli, ne vihavit, mi umartet, baton la șagoții vizes, man pirea dat me imperioci armi miho, mi miti ta comisii s ken,
თუმცა კომისიას ამ პერიოდში ხელმძღვანელობდა ბატონი ბესონამჩავაძე, რომელიც მაშინ იყო სასწავლო სამმართველოს უფროსი, ხოლო ეხლა ბატონი რექტორის მრჩეველია. Da, Paraskevidan nu șebatamde, batoni beso, gantavi suplevoli, da, puta sam sahoidan. Ce oni s-a zrit, este cu aceste combinații, rom, pasul zgebele pire, romel macea, tare se atestația, se tcua, te greco de bulie atestația, sam sahoidan da, it hoi, s-a ta pretenzia, ar conodat, și s-a vamisat, vin mes mimart. Გასაგებია ბატონო ზურა, მე მინდა რომ მივცეთ ბატონ ლაშას საშუალება რომ გაგცეთ პასუხი და რა თქმა უნდა დაგიბრუნდებით მე ლაშა ჩხარტი შუთანაც გვექნება შეკითხვა. ბატონო, სანამ ამ თემაზე გავაგზელებ საუბარს, არ შეიძლება რომ არ დავამატო ერთი საკითხის თაობაზე. კი ბატონო, და მე მოუსმინე ბატონო. ბატონო, მოწვეული სტუმრები საუბრობდნენ იმაზე რომ თითქოს და არანაირ კავშირში არ იყოს პროფესორ მასწავლებლის, ასობით პროფესორ მასწავლებლის განთავისუფლება ცოდნის ხარისხთან და იმ პროცესთან რომელიც დღეს მიმდინარეობს განათლების სამინისტროსა და საბჭოს ინიციატივით. პირდაპირ კავშირშია, იქიდან გამომდინარე რომ ყველასთვის კარგად ნათელია რომ არ შეიძლება უმაღლეს სასწავლებელში ბაკალავრმა მისცეს ის სათანადო ცოდნა სტუდენტს, რომელიც მას სჭირდება სამომავლოდ რომ იყოს კონკურენტმარიანი ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ. აქ სწორედ იმაზეა საუბარი, რომ ბატონი ზურაბის გავსად კანდიდატები მეცნიერებათა კანდიდატები, როგორც ადრე უწოდებდნენ თუ დოქტორები, უფრო მეტი ცოდნის მიმცემნი შეიძლება იყვნენ სტუდენტებისათვის, ვიზე ბაკალავრები. ბაკალავრები კახა ბენდოქიძის კერძო საკუთრებაში არსებული თავისუფალი უნივერსიტეტისა, რომლებიც ბრავლად და ჭარბად ასწავლიან დღეს აი ამ უმაღლეს სასწავლებელში, რომელსაც აგრარული უნივერსიტეტი ეწოდება და ადრე შედგებოდა იგი ორი უნივერსიტეტისაგან, ერთ-ერთი მეც მათ მეორე კურს დამთავრებ მეორე პროფესიის სახით დამთავრებული, ეს არის ყოფილი ზოოტექნიკური სამუშაო. დღეს სტუდენტებს რომ უსმენდით მინისტრთან შეხვედრაზე. ქიმი, ბიოლოგი, მასთან და უფლებადამცველი პროფესიული შეხებაც მაქვს ამ ყოველივესთან და მაქვს როგორც უფლებადამცველ შეხება. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს მთელ ჯაჭვთან უფლებადარღვევებისა, დაიწყო პროცესი იქიდან რომ როდესაც კახა ბენდოქიძის ხელში რბილად რომ თქვა საეჭო გარემოებებში გადავიდა აგრარული უნივერსიტეტი. ბატონო, ამჟამად რამდენიმე წუთში შევეხოთ, მე დაგიბრუნდებით, თუ შეიძლება და უფლებადამცველია. ძალიან მნიშვნელოვანია კაცობრიობის ამ თემაზეც გასაუბრებ, უბრალოდ მინდა რომ ჯერ პასუხი გაგცეთ. ასაგებდა და ამ ფონზე მან დაიწყო უნივერსიტეტში პროფესორ მასწავლებლის გაყრა და დღევანდელი სტუდენტების წინაშე ჩვენ ვართ პირნათელნი, იმიტომ რომ მე გუშინ ამ პროფესორ მასწავლებთან ერთად მოვითხოვე რომ მათთვის შენარჩუნებული ყოფილიყო სწავლის უფლება, არ შეჩერებულიყო პროცესი და ძალიან კარგია რომ პროცესი სწავლის არ შეჩერდა, ხოლო აღდგენა ხარისხისა და მაღალი ხარისხის ცოდნის უზრუნველყოფა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მაღალი კვალიფიკაციის პროფესორ მასწავლებლის ადგილზე ყოფნით და მათ მიერ ლექციების აკითხვის გზით და ამ შემთხვევაში ჩანაცვლება უნდა მოხდეს მათ შორის უკავშირო გარიცხული ასობით პროფესორ მასწავლებლის გზით, რომელთა ადგილი დღეს უკავია ბაკალავრებს და ამაზე არის მონიტორინგის საბჭოს დასკვნაში საუბარი. ამასთანავე, როგორც მე ვიცი, 609 სტუდენტის განთავისუფლებაზე საუბარი. ჩვენი ამოცანაა განთავისუფლებული სტუდენტების აღდგენა, ვინც იმიტომ განთავისუფლეს, როგორც წესი რომ თანხას ვერ ექცდნენ და გადასახადი მაღალი იყო, რომელიც არც დიდი ხნის გაიზარდა. ამასთანავე, ჩვენი მოთხოვნაა რომ აღდგენ ის ადამიანები, რომლებიც კონკურს გავლილი იყვნენ და მაღალი კვალიფიკაცია ქონდათ, ბაკალავრების ადგილი სხვაგან არის და არა აუდიტორიაში, ხოლო მოქმედი სტუდენტები იყვნენ შვიდად, მათ სასწავლო პროცესს არავინ არ ეხება, როგორც განაცხადა განათლების სამინისტრომ და ეს კარგია. არ შეიძლება რომ კახა ბენდოქიძემ სააკაშუთან ერთად საკუთარი პოლიტიკური თუ კორუფციული ინტერესები დაიკმაყოფილოს მოქმედი თუ გარიცხული უკავდა სტუდენტების ან განთავისუფლებული პროფესორ მასწავლებლის ხარჯს. ამას შეგაჩვენეთ, მოდი მივცეთ საშუალება რომ კითხოთ რექტორს და კანცლერს, თქვა ამ თემაზე და უცებ დაგიბრუნდებით, დავიწყებ ზურაბლომი ლობჟანიძის ბრალდებებით ბატონ ლაშა კონკრეტულად თქვენი მისამართით იყო უკანონოდ გათავისუფლებულები ამბობენ სელექციო მოსმენა და არა კონკურსი, მის მიხედვით მოხდა ახალი მასწავლებლების შერჩევა და ასე შემდეგ. მიუხედავად ჩვენი არაერთი მცდელობისა, ეს საჩივარი რაღაც ხელში აქამდე ვერ მოვიპოვეთ. მაშინ როდესაც მონიტორინგის ჯგუფის დასკვნა ან დაწერისთანავე მე მგონი ჩვენზე უფრო ადრე მომჩივე მხარეს ჩავარდა, რა თქმა უნდა გაურკვეველი პროცედურული დარღვა იყო, კანონის დარღვა იყო. ეს ერთი. მეორე, ზუსტად ის რაც ახლა ბატონმა ზურაბმა ბრძანა, ზუსტად ეს არის იმის ერთ-ერთი მიმანიშნებელი, რომ აქ საუბარი იყო პოლიტიკური მოტივაციით მიღებულ გადაწყვეტილებებზე. და რატო? საჩივარი, როგორც მან თქვა, საჩივარი ეხებოდა იმას, რომ ეს ადამიანები იყვნენ უკანონოდ გათავისუფლებული. მე არ მინახავს საჩივარი თვითონ, მაგრამ მე მოვისმინე რაც თქვა. მაგრამ განათლების მონიტორინგის ჯგუფმა ამის გარდა გათავისუფლების კანონიერების საკითხის შესწავლის გარდა ყველაფერი შეამოწმა. ანუ ფაქტიურად ქაღალდი, რომელიც შევიდა სამინისტროში, ეს ქაღალდი გამოყენებული იქნა იმისაც, რომ ყველაფერი შემოწმებულიყო გარდა იმისა, ანუ გარდა იმისა, რაც ეწერა იმ დოკუმენტში, ხო? ანუ მე კიდევ ერთხელ თუ ცოტა სხვა რამე ეწერა საჩივარში, რა თქმა უნდა, არ მინახავს, მაგრამ მე უბრალოდ იმას ვამბობ, რაც ახლა მოვისმინე. ეს ერთ საკითხი.
მეორე საკითხი, ერთ-ერთი ხარვეზე თუნდაც ახლა ბატონო ზურაბა შემახსენდა, მაგრამ როგორც მომთქვა, რომ 2013 წლის 15 სექტემბრამდე ეწერა. რამოდენმე შრომით ხელშეკრულებაში იყო ტექნიკური შეცდომა დაშვებული და 2012 წელი ვეწერა ჩვენ. Rizchi, acrebișezi cu șeptom. Sua profesorii bicișem, tăi și tu că nu te profesorii. Nu care nu este șenișnă, este charudatic na monișnul, nu monatul და ჩვენ ამის თაობაზე ყველა გავაფრთხილეთ ატესტაცია ჩატარდა სრულად კანონიერად. ატესტაციის ქულები, ინდივიდუალური ქულები ვერ ეცნობება, იმიტომ რომ ეს არის რა თქმა უნდა ის კონფიდენციალური ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვერ გამომჟღავნებთ, თუმცა მთლიანი ჯამური შეფასებები კონკურსანტებისთვის ცნობილია. თუ მას რაღაც არასწორი შეფასება, ჩვენ მოვიძებთ ჩვენს ფაილებში და მივაწვით. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ადრეც ეხლაც და ამეთერთაც მე შევთავაზო ნებისმიერ გათავისუფლებულ პროფესორს. Თუ ისთვლის, რომ ის და მისი კვალიფიკაცია აკმაყოფილებს უნივერსიტეტის მოთხოვნებს, ჩვენ მზადავართ ხელმეორედ შევისწავლოთ მის საქმე, ხელმეორედ მოხდეს მისი ინტერვიურება და თუ კი აღმოჩნდება, რომ ის არის ის კანდიდატი, რომელიც ჩვენს მოთხოვნებს აკმაყოფილებს, დიდი სიამოვნებით მოგვიხდით ბოდიში და დიდი სიამოვნებით ეს ადამიანი დაბრუნდება უნივერსიტეტში. გასაგებად ნოვატორ დაბრუნდება და უბრუნდება ჩვენს თომებს ბატონო. მე კამაჩი არ შევალო ამ ხალხს. თავისი საქმეა გასაკეთებელი და რას გულისხმობთ? მათ შეძლეს ასე ვთქვათ პროცესის ინიცირება, რამაც მათი რაც ლაშა მახსნა, ანუ საბაბად იქნა გამოყენებული მე ავტორიზაციის ჩამოსართვად. ლაშა მთქოა ორი უზუსტობა, ერთი რომ ფულის გადაუხდელობის გამო იყვნენ სტუდენტები გარიცხული, ეს თქვით რომ ეგეთი ფაქტი არ ყოფილა. მეორე თქვა რომ სწავლის საფასური გაიზარდა მხოლოდ 200 ლარით ერთი აკადემიური წლისათვის და მესამე საინტერესო რამ ეთქვა რომ ჩვენო შუადგომებით მიმართეთო საბჭოსო რომ სტუდენტებისთვისო გაეგზელებინათო მიეცათო სწავლის უფლებაო და ეს რა პროცესის შედეგი, ანუ ტელეფონზე დაურეკა ღამე, იმიტომ რომ ბატონო ლაშა იქ არ ყოფილა განხილვისთვის. ანუ რაღაც კითხოთ ბატონო ლაშას. ხო, კითხოთ, აბა კითხეთ. ბატონო ლაშა და ბატონო ზურაბი ერთი ბატონი. კი ბატონო, თუ შეიძლება შეცდინამდე გამართო სამი ბრალდება. ბატონო და მერე ბატონო ზურაბს მინდა ვკითხო ბატონო ლაშას. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა მაყურებელს შევახსენო რომ უკაცრევად. კი ბატონო, პირველ რიგში მაყურებელს მინდა შევახსენო რომ დღეს აგრარული უნივერსიტეტი არის კახა ბენდუკიძის მიერ დაფუძნებული ცონის ფონდის საკუთრებაში. ეს ის კახა ბენდუკიძეა, რომელიც გლეხობას და სოფლის მეურნეობას ჩამორჩილებას ნიშნად მიიჩნევდა და ეს სამართლიანი განცხადებები იყო და მის ხელში ამ უნივერსიტეტის არსებობა ცდილობდა, რაც შეეხება კონკრეტულ ბრალდებებს. რომ გაძვირდა საფასური, თვითონ დაადასტურა რექტორმა, რომელსაც სხვათა შორის ისევე როგორც ბევრი ლექტორს ჩვენი ინფორმაციით ან სამესტერო ხარისხი არ აქვს, ან რატომღაც მის ვებგვერდზე არ არის მითითებული ეს საკითხი. ფაქტია, რომ გაძვირდა. გაძვირებასთან ერთად სტუდენტების გარიცხვასთან დაკავშირებით არსებობს მონიტორინგი ის საბჭოს დასწრაში თუ არ ხდები 609 სტუდენტზეა ლაპარაკი და ეს ძალიან ბევრია. ამასთანავე რაც შეეხება შრომგულობას, მე არანაირ შრომგულობაზე არ მისაუბრია. ჩვენ საჯარო პოზიცია, მათ შორის ჩემი პირადი საჯარო პოზიცია იმისაუბაზე, რომ ჩემი ამოცანა და ამ ადამიანებისაც ხათაშორის კეთილშობილური ზრახვა ის არის, რომ არა მხოლოდ საკუთარი უფლებებისთვის იბრძოლონ, არა მხოლოდ მათი უფლებებისთვის ვიყო მე მოწოდებული, როგორც მათ მომთხოვეს და მომმართეს როგორც უფლებადამცველს, არამედ მოქმედი თუ დათხოვნილი სტუდენტების უფლებების დავიცვა და ეს პოზიცია იქნა გაჟღერებული ტელეკომპანია ესროს ბესხიარქის და სხვა არხების საშუალებით, როცა ჩვენ აქცია გავმართეთ კვირა დღეს ფინანსურ პოლიციასთან და ეს არანაირი კულუარული მოლაპარაკებების თემა არ ყოფილა. თუ ეს პოზიცია გაზიარებული იქნა ძალიან კარგი და მნიშვნელოვანია. თუ ეს პოზიცია დამოუკიდებლად ქონდა გათლების სამინისტროს, ესეც კარგია. ნებისმიერ შემთხვევაში თავარია ცოდნის ხარისთან პირდაპირ კავშირშია ვინ ასწავლის სტუდენტს, დოქტორი ყოფილი ასე ვთქვათ კანდიდატი, ეს სტატუსი აღარ ეხმარება დღეის მდგომარეობით, თუ ბაკალავრი. ბაკალავრი არის ძალიან დაბალი ხარისხის ასე ვთქვათ ცენზი, რომელიც გამწემაზე ბატონო ლაშას დავაზუსტებინებ, ვინ ასწავლის დღეს სტუდენტებს და დაგიბრუნდებით, იმიტომ რომ მე სხვა სტუმრები წავს და დავასრულო. ვინ ასწავლის დღეს და მე ბატონო ზურაბთან მექნება ბოლოს კითხვა. ჩემი აზრით საკმაოდ შეურაცხყოფელ ტონში არიან ბაკალავრები მოხსენიებული, ჩემს ეს დაუშვებელი არის. მე მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ დღეს ჩვენთან ასწავლენ ბევრად უფრო კვალიფიციური მოწვეული ლექტორები თუ პროფესორები, ვიდრე ისინი ყავდა აგრარულ უნივერსიტეტის გუშინ. მე შემიძლია გარდა ამისა განაცხადო კიდევაც, რომ ზოგიერთი ჩვენი მეორე, მესამე თუ გინდათ მეოთხე კურსის სტუდენტის ცოდნის დღევანდელი დონე უფრო მაღალია, ვიდრე
ზოგიერთი ყოფილი კავშირებული თანამშრომლისა, რომელსაც დღესაც პრეტენზია აქვს დაბრუნდეს უნივერსიტეტში. Თუ ეს ადამიანები დაბრუნდებია, მათ მე მგონი უნდა შეერწყოთ შესვლა, იმიტომ რომ სტუდენტი შე შემთხვევაში და ზოგ შემთხვევაში უფრო განათლებულია, უფრო კვალიფიციურია დღესაც, ვიდრე ის ადამიანები, რომლებიც გუშინ 2010-ში და უფრო ადრე ასწავლიდნენ ამ სტუდენტებს. დიდი მადლობა, თქვენ სტუდენტებს, მე ბატონი ზურაბი ყოლა დავასრულე, მე კახაბენდუქიძეც იქნება ჩვენი სტუმარი და ეს არა, ამაზე კამათში არ შევალბრო, მე ჩემი სათქმელია, მათ თავიანთი სათქმელია, თმართვა ხელი მოუმართოთ. ერთი мотиваცია, რითაც დაიწყო მთელი ეს ორომტრიალი აგრარულის წინაურეთ იყო თითქოს ხდებოდა ასე ვთქვათ აგრარული მიმართულებების გაუქმება და ამის საფუძველზე ხდებოდა სხვა დარგების ასე ვთქვათ წამოწევა, ისეთი როგორც არის მილევად რეჟიმში ყოფი სამართალი, ბიზნეს ადმინისტრება და ასე შემდეგ. თუ ნახავთ ამ 80 გვერდიან დასკვნას, თქვენ ნახავთ რომ ის ტექნიკური ხარვეზებიც კი, რომლებიც შეძლო და თითიდან გამოწოვა მონიტორინგის ჯგუფმა, არის დაკავშირებული არა აგრარული მიმართულების საგნებთან და ლექტორების დიდი ნაწილი, რომელსაც პრეტენზიები აქვს, არ არიან აგრარული მიმართულების ლექტორები. არიან ეკონომიკური მიმართულების ლექტორები, ინჟინრები და ასე შემდეგ. ისე რომ ის მითი, რომელიც ასე ვთქვათ, ვრცელდებოდა საზოგადოების შეცდომას შეყვანის მიზნით, რომ მიზანი მართულად მიმდინარეობს პოლიტიკა აგრარული მიმართულებების გაუქმებისადმი, თვითონ აი ამ თითიდან გამოწოვილმა მონიტორინგის ჯგუფის დასკვნამაც კი გააბათილა. სადაც უმეტესი შენიშვნები ტექნიკური ხასიათის, ისევ ხასუსტო არის არა აგრარული პროფილის მიმართულებებს. დიდი მადლობა. მე მინდა ბატონ ზურაბს კითხო და მე როგორ დანარჩი კითხოს გასცემს ჩვენი შემდეგი სტუმარი პასუხებს. ბატონ ზურაბს ისუთით რა ძალიან უნდა მოგვიწვის საშუალება როის ბალანსი და არ ვიცი. ერთი ცუთით. გაძლიერეთ საშუალებას თქვენ გიბრუნდებით სწორედ ეხა გისმენთ ბატონ ზურაბს. დიახ. კი ბატონო, აი რაზეა ლაპარაკი ეცეთ. მე გაგეცით კონკრეტულ თქვენ შეკითხვაზე პასუხი საჩივრის იმ ნაწილში, რაც ეხებოდა ჩვენი სამსახურიდან განთავისუფლებას. თორე რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნა იყო მხოლოდ მესამე პუნქტად შეტანილი. პირველი და უპირველესი პუნქტი, უკანონოდ მითვისებული აგრარული უნივერსიტეტის ქონება დაუბრუნდეს სახელმწიფოს, გადაეცეს სახელმწიფოს. პირველი საკითხი საჩივარში იყო ეს მითითებული. რაც შეეხება ბატონო დაშას კომენტარს, ჩვენს ავტორიტეტის უფლების ჩამოთვლა არის საბაბი, რომ ქონება დაუბრუნდეს სახელმწიფოს, თქვენ ადასტურებთ ამას? მეორე საკითხი იყო ავტორიზაცია აკრედიტაციის საკითხი და იქ არსებული დარღვევები ჩვენის ინფორმაციით. თუმცა, როდესაც მონიტორინგის სამსახური შევიდა აგრარულ უნივერსიტეტში, წარმოდგენილი ჩვენ საჩივარში წარმოდგენილი საკითხების რაოდენობა გაიზარდა, იმიტომ რომ უფრო მეტი დარღვევები დახვდათ უნივერსიტეტში ამ სამსახურს. შესაბამისად, ეს 88 გვერდიანი დასკვნა, გამყარებული 2600 გვერდიანი დოკუმენტაციით იქნა დადებული. რაც შეეხება ჩვენს ატესტაციას, ეგრეთ წოდებულს, ბატონმა ლაშამ განაცხადა, ჯამური ქულები იქნა დათვლილი ამ პროფესორების. ძალიან ვთხოვთ, გამოაქვეყნონ თავიანთ საიტზე, თუ რომელმა პროფესორმა რა ქულა მიიღო, თუნდაც ჯამური. დღეს თვალი დავუყენეთ, ეს არის კონფიდენციალური ინფორმაცია, ინდივიდუალურად მიუაცეთ ყველა მსურველს. შეიძლება პიროვნულად ადამიანმა გაიგოს. არავითარი ვადა არ ქონდა პროფესორის მიმართ. ბატონო, სურველებს მივაწვით ინდივიდუალურად. ლაშა, თავის დროზე უნდა გაგეცხადებიათ ეს. ეს კანონდარღვევით მოხდა და ეხლა ამის გამოსწორება ალბათ გვიანია. ბანოზურებს შეიძლება გაგეკითხოთ, რომ კარტოდინო თუ შეიძლება თქვენ გეკითხებით სწორედ ბატონო ლაშა. იქნებ მომცეთ დიახ ისმეთ იქნებ. თქვენ თანა ზუსტად კითხვა, უკანონოდ ჩამორთმეული ქონება უნდა დაუბრუნდესო ბატონო ზურაბმა გაახმოვანა და თქვენ ბატონო ლაშა აკეთებდით განცხადებებს ამ ჩამორთმეული არა უკაცრავ შეძენილი. ხო, შემეშალ შეძენილი. რა დარღვევები იყო პრივატიზაციის დროს კონკრეტულად, თუ გაქვთ ეს ინფორმაცია, თქო პროკურატურასაც გადაეცით შემდეგ შესყიდვის. რადგან დროითი შესახებ საბუთები ბატონო ლაშა. დიახ, რადგან დროითი შეზღუდვა აქვს, აქედან გამომდინარე შევეცდები მოკლედ გიპასუხოთ ამ შეკითხვაზე და დავაზუსტო ხარისთან დაკავშირებული საკითხი, იმიტომ რომ მართალია ძალიან აბსურდული განმარტებები მოიხსენეთ მეორე მხარიდან, რომ თითქოს ბაკალავრი ან მეოთხე კურსის სტუდენტი შეიძლება ლექტორი იყოს, რაც არ ხდება არც დასავლეთ ევროპაში, არც ამერიკის შეერთებულ შტატებში, არც სხვა განვითარებულ ქვეყნებში, მაგრამ ამაზე ალბათ გაგრძელება არის. რა შეეხება კორუფციულ თემატიკას, როგორც აგრარული უნივერსიტეტის შემთხვევაში, ასევე საქართველოს ტყეების გასხვისების შემთხვევაში და ამასთან პირდაპირ კავშირში არის ამ ინსტიტუტის ღევანდელი ხელმძღვანელობა.
იგივე პროექტორის ბიაჭეიშვილი, რომელიც კახა ბენდოკიძის ყოფილი მოადგილეა, ისევე როგორც ლაშა გოცირიძე და სხვები. ეს არის ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი მართველობა, რომელიც იყო წინა ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კლანი, რომლებიც ყიდდნენ საქართველოს ხის მასივებს, რომლებიც მას ხელში ჩაიგდეს აგრარული უნივერსიტეტი. მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობა სამავდროულად ისინი აცხადებდნენ, ჩამოჭრილი იქნა და დავალ ანუ ვიღაცა თუ მუშაობდა ხუთი წელიწადში ეკონომიკის სამინისტროში, ეს იგი ამის გამო დე უნდა უნდა მოხდეს. არ მესმის მეხმა და თუ შეიძლება უკაცრევად. აქ არის საქმე იმაში, რომ თქვენ ისარგებლეთ რა, თუ შეიძლება დავამთავრო. ისარგებლეთ რა თქვენი კავშირებით წინა ხელისუფლებასთან და დღესაც თქვენ გამოგიქომაგათ მიხეილ სააკაშვილი და დაიცვა ისევ აგრარული უნივერსიტეტი კი არა, მისი ქონება, მისი მიწები, ათობით ჰექტარი, მისი შენობა ნაგებობები, ის ხლები დაცებულების შენობები, რომელსაც ზოგ სახურავი ახადეთ, ზოგ შეხე გაუჩეკეთ, ზოგი თანამშრომლის გარეშე და უფასოდ სტონეობის ინსტიტუტი ერთი წამით გავწინოთ, თუ შეიძლება ეს სუბიექტი გააჩუმოთ, ერთი წამით დავამთავრო. ბატონო, უკაცრევად? შენ რო სტუდენტი იყავი, მე შეთ სტიპენდია მაქვს მოცემული და სუბიექტი ვიყავი მაშინაც და ეხლაც. ობიექტი არ ყოფილა რა. ეს ობრებით არ ბახსოხარ თქვენ, თქვენ რომელი ბრანდებით ვერ ხედავთ და რა შეიძლება სტიპენდიის მეტყველება საქართველოსკენ დაასრულებს. დავამთავრებ, უკაცრევად. ეხლა რაც შეეხება ამ საკითხს, შევარდაძის მართლობის პერიოდიდან ვინც იყო რექტორი ზოგადად უნივერსიტეტის, მისი იქნებოდა შემდეგი რექტორებისა თუ უკვე ბენდუკიძის ხელში არსებული პირობებში, დღეს მივედით იმ მდგომარეობამდე, რომ ამ უნივერსიტეტში ბიზნესის ფაკულტეტი გახდა წამყვანი, მშენებლობის დარგი და აგრარული და ვეტერინარული დარგები, როგორც არის ვეტერინარული მედიცინა, როგორც არის აგრონომია, როგორც არის მეტყევეობა და ასე შემდეგ, თითქმის ნულამდე დავიდა. ორი ადამიანი სწავლობსო, ესეთი ინფორმაცია მივიღე მე ახლახანს პროფესორ მასწავლებლებიდან სატყეო სპეციალობაზე. იგივე მდგომარეობა და ძალიან ძვირი მდგომარეობა ვეტერინარულ ფაკულტეტთან დაკავშირებით, ვეტერინარულ სპეციალობასთან დაკავშირებით. ვეტერინარული მედიცინა და სოფლის მეურნეობა უნდა იყოს და არის კიდევაც გამოცხადებული პრიორიტეტად ეხლა. მისი პრიორიტეტული შეფასებული ნახო ვეტერინარული კლინიკა, რომელიც საქართველოში შენ არ გინახავს დანასო ბენდუკიძე თუ შეიძლება მოდი მოდი დაპატრულებული სამომიტანები აკეთული შედოვები იგივე სააკაშვილის ოჯახთან დაკავშირებული მშენებლობების საცელ მეურნეობა ავტორიზაციის გაუქმებასთან ამას რა კავშირი აქვს ბატონოლაშე ეს ყო პოლიტიკური განცხადებებია ხოთ ფინანსური პოლიციისაგან და პროკურატურისაგან იმენ ეფექტურები ისევე როგორც ძარცების სამინისტრო ეფექტურობა გამოიჩინა და სტუდენტების ინტერესების დაცვით მათ შორის გარიცხული სტუდენტების აღგენის პირობი და ეს პირობა იმედია იქნება შესრულებული კანონიერების ფარგლებში, იმიტომ რომ უკანონოდ გარიცხეს სტუდენტები, უკანონოდ გარიცხეს ლექტორები და მათი დაბრუნება მოქმედი თუ გარიცხული სტუდენტებისთვის იქნება მაღალი ხარისხის განათლების წინაპირობა. ბაკალავრი არცერთ ნორმალურ ქვეყანაში არ ასწავლის უნივერსიტეტში. ეს არის ელემენტარული ჭეშმარიტება. დიდი მადლობა ჩვენ ამას სტუდენტებსაც ვკითხავთ, ბატონოლაშე, ამბობენ რომ სწავლის ხარისხი გაუმჯობესებულია სტუდენტებთან გასაუბრების საშუალებას გვექნება და დავეგავესაუბრებს. ანუ დოქტორს რიცხავენ და ბაკალავრს ნიშნავენ ლექტორად და რექტორსაც როცა ხარისხი არ აქვს ამეთქიერო. რა ზემესაუბრებს? კარგი, ბატონ ზურასთან მიდა ბოლოს შეკითხვა დავსვა და დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ მე რეკლამონდან გამოვაცხადე. არა, თუ შეიძლება ამ თქვენი პირობა იყოს, რომ ჩვენ ესე ვასრულებდით ეს. ხო და ბატონ ზურაბს მია დავასრულებინ ეს და გეკითხებ. დიახ, აი დავასრულებ ერთ წუთით. ვეტერინარულ კლინიკას რაც შეეხება, ვეტერინარულ პროგრამას რაც შეეხება, მის მინეთ ყველგან სოფლიოში ვეტერინარიის სპეციალობა არის 5 წლიანი. საქართველოში ეს და აგრარულ უნივერსიტეტში ეს პროგრამა პრინციპში აქციეს 3 წლიანად, რატომ? კი ბატონო, 4 წლიანია ბაკალავრატის პროგრამა, მაგრამ ერთი წელი ისწავლება ის საუნივერსიტეტო საგნები, რაც დანარჩენ ყველა სპეციალობაზე. სპეციალისტების აზრით და დასტურით 3 წელიწადში ვეტერინარი ექიმის მომზადება ეს არის წარმოუდგენელი. ეს მინდა გავაჟღერო და თელმა საზოგადოებამ და ბოდიში ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემი პროფესია სხვათაშორის ეს მე ვარ მეორე განათლებით ვეტერინარი ექიმი და ვეტერინარი ექიმის ფუნქცია არა მარტო ცხოველთა სიყვარულია, რის გამოც მე და ჩემ თანაზამყოს იესირანაშოს გვაქვს გადაცემა გარემო და ჩვენ სად რომელსაც დაუპირისპირდნენ ეს ადამიანები Facebook-ზე შეტევებით, არამედ ეს არის პროფესია, რომელიც ადამიანის სიცოცხლეს ეხება, იმიტომ რომ ზოოანთროპონოზული დაავადებების პრევენცია ვეტერინარების მონაწილეობით არ ხდება და სწორედ ამან გამოიწვია იგივე ღორის ქათმის დაავადებების გავრცელება თუ ამასთან დაკავშირებული კამპანია და სოფლის მეურნეობაში მეცხოველეობაში ინტერესის ჩავარდა. ეს იყო იმ პოლიტიკის შედეგი, რომელსაც ბენდუკიძე ატარებდა თანამდებობაზე ყოფნის შემდეგ და იმ პოლიტიკის შედეგი, რომელსაც იგი უნივერსიტეტში ატარებს, არის ამ პროფესიების გაქრობის ძალობა, რაც არ უნდა დაუშვათ და აქეთკენ არის ჩვენი ბრძოლა მიმართული. დიდი მადლობა, უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ რეკლამის დრო არის, ერთადერთი კახი ყურაშვილის დარღვევებზე იყო საუბარი, ამაზე მინდა გაგაცემინოთ პასუხი. ხი ბატონ გიორგი და ამ თემებზე სხვა სტუმარი გვეყოლება, ნუ თავი სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე. ხო, ხო, ხო. კი, ბა
ბატონო, და მინდა რომ აი ეს დავასრულოთ, უბრალოდ იმიტომ რომ სწორედ ამ თემაზე ხებარაზეს ბატონი ლაშა და ბატონი ზურაბი საუბრობდნენ, რომ მოწვეული პროფესორები არიან აკადემიური პერსონალი შერჩევა კონკურსის წესით უნდა ხდებოდეს და არიან მოწვეულები, ეს ავტორიზაციის საბჭოს დარღვევშიც იყო ასახული. Că anu acolo să îndrăsui să rup sau bari cu imazru, ce un concurs gamuat schadet, gamuat schadet buli cu ert, ert a zis cu gamuat schadet buli concursi, magram sînam dule și nahet ori zalean zlieri. Calificuri adamieni, ertiare, sacartul medicinei, pe academii, smokme de academii, cu sirul, mați camut cu asurul, ce mătane mușa o profesorat, ai ghit halec sebi, dar mi-o reiesi, Gheorghi Questace, dar s-a curăbul adamieni, dar mi-o reiesi cu David Vedoșiul, romelic are cartul medicinei, romelic are Washington State University, ci are sunt culevari, cum culevari, dar profesori, dar masați cu nasurul, da brunebuda, da brunebuda, sacartul ăștia. Am șanse zgașeba, dar am sașole viscașeba, heildar, studente visus. Studentele tașegoșe ori magali, uagresat magali calificații scone adamieni, e șansă ce n-ar găușită. Și să bani să suleba și eu, dar ori de a uicanet. Dar n-ați luat dimisa, e pozitiv urcere și cam ucenit, că am cuas ori cargi calificații, umagles calificații scone profesori, e smuinat la rogor zarguevat. E absolut gauge barieres. Ca să crepet că e replicația unde dau sutra. Urau, urau, dragă. Patonica, ca să vezi ce se întâmplă. Patonica, ca să vezi ori diplomi conde, rog, tu ca o mioră specială, ba să acustă, me arțeti, ho? Veterinarii sunt gata să le 8 plus ori, am cum e cu celia, dar asta am înțeles, dar me ori, zan s-a interesat pacti mohta gușinați, mengoni, da fi crebis, să gani unde ai. Tormeci, Hucadze mohta autorizații zgaupeva zgadatvotileva da agrarul universitet, Harisfis centris, bunacevta bazaze, cudoma, șeuțkada, tertmeci, tormetis, nahevarze. Anu, IT specialist va sul minimum, țina sa ricodaro, a să-ți scoate seti dașeva, universitetul sunt da moexna. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan va trebui să-ți scoate. Da, asta e interesant, ragan Sămătul corect s-a pus tăuș de bere bătări. Carha Bendukidze, așa vei movi smet de trezgă câte bulgând, scade bezgânet le bismi niște. Dacă carhi curașul sunt care devert ca șegar senat rogoria mati poziția radar vopse sau grobnen isini. Da, gândați-mi spus, așa eu găcneva pildă pildă chartu agrarul universitetă să am drum de imi copie bine studentele.